გიყვარს დიზაინი, მოგზაურობა და მუდმივად ეძებ ახალ ესთეტიკურ შთაგონებას შენი ფოტოებისთვის. მაშინ ეს ვიდეო შენთვისაა. წარმოიდგინე პარიზი, სადაც ხელოვნება, არქიტექტურა და ყავის კულტურა ერთ სივრცეში ოსტატურადაა გაერთიანებული. ეს კაფე ნიუანსის ახალი ფილიალია მარეს უბანში. ეს არ არის უბრალოდ ყავის ბარი, ეს არის კულტურული ესპრესო ბარი და შთაგონებულია ნუვო რეალიზმის მიმდინარეობით, რაც მის მინიმალისტურ, მაგრამ უაღრესად დახვეწილ ხასიათს უსვამს ხაზს. აქ ყველა დეტალი, ავეჯის ყველა ნაწილი სკულპტურის ფუნქციას ასრულებს, ხოლო დახლებისა და დასასვენებელი ადგილების ფორმები გამოყენებული ყავის ჭიქების დაჭყლეტილ გეომეტრიას იმეორებს. უჟანგავი ფოლადისა და ნარინჯისფერი ელექტრონული განათების კომბინაცია ინტერიერის ფუტურისტულ ეფექტს ძენს, რაც მას იდეალურ ლოკაციად აქცევს ფოტოსესიისთვის. თუმცა ამ ვიზუალური სრულყოფის ფონზე ყავა მეორე ადგილზე ნამდვილად არ რჩება. აქ შეგიძლიათ დააგემოვნოთ ყავა მსოფლიოს სხვადასხვა წერტილიდან და მიირთვოთ უგემრიელესი ხელნაკეთი ნამცხრები. თუ დიზაინზე შეყვარებული ხარ და გინდა ყოველ დღე აღმოაჩინო მსგავსი შედევრები, აუცილებლად გამოიწერე ჩემი გვერდი. ასევე, რომელ მეგობარს წაიყვანდი პარიზში ამ კაფის სანახავად? მონიშნე კომენტარებში.